საქართველოში რამდენიმე დღის განმავლობაში სინოპტიკოსები ტემპერატურის რეკორდულ მაჩვენებელს პროგნოზირებენ. Როგორც ჰიდრომეტ ცენტრის თანამშრომლები აცხადებენ, ტემპერატურა 42 გრადუსამდე მოიმატებს. Რა რჩევებს გვაძლევენ ზაფხულის ცხელ დღეებში სპეციალისტები? Მედიკოსებს ნანუკა ქაჯაია ესაუბრა, ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნანუკა, გისმენთ. სინოპტიკოსები ჰაერის ყველაზე მაღალ ტემპერატურას ხვალელოდებიან, ისინი აღმოსავლეთ საქართველოში градус прогнозиребен сицхе საქართველოს მთელ ტერიტორიაზე კიდევ რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდება ზოგ რეგიონში უკვე მიაღწია 19 градус ტემპერატურა დასავლეთ საქართველოში ტემპერატურა ზოგიერთ რაიონში 40 градусაც კი მიაღწევს აღმოსავლეთ საქართველოში კი შედარებით დაბალი ტემპერატურა იქნება 32-37 градуსი ხვალ დასავლეთ საქართველოში შემოსვლას იწყებს შედარებით გრილი ჰაერის მასები ამიტომ დასავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში იწვიმებს Temperatura შესაბამისად დაეკლებს 29-34 градусამდე. Აღმოსავლეთ საქართველოს დასავლეთ და სამხრეთ რაიონებშიც მოსალოდნელია ხანმოკლე სახის წვიმა. Temperatura აღმოსავლეთ საქართველოში კვლავ მაღალი შენარჩუნდება, განსაკუთრებით კახეთის რეგიონში, აქ შესაძლოა ზოგიერთ პუნქტზე 42 градусაც მიაღწიოს ჰაერის ტემპერატურა. Ჰაერის მაღალი ტემპერატურა განსაკუთრებულია მათთვის, ვისაც ქრონიკული დაავადებები აწუხებს, თუმცა მედიკოსები ამბობენ, რომ პირდაპირ მზის ხივებს ყველა უნდა მოერიდოს, ისინი მოსახლეობას კონკრეტული რეკომენდაციით მიმართავენ. პირველ რიგში ესახება წყლის რეჟიმს და მეორე რიგში ესახება იმ რეჟიმს, თუ როგორ უნდა მოიქცეთ ზოგადად მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში. დღის რეჟიმთან დაკავშირებით რეკომენდაცია განსაკუთრებით ბავშვებისთვის ძალიან მკაცრია. ბავშვი არ უნდა იყოს მზის ან თუნდაც არამზის და ჩრდილში, მაშინ როდესაც მაქსიმალური აქტიურობაა გარეთ ულტრაისფერის ხივების. Ეს არის პერიოდი დღის 10 საათიდან საღამოს 5 საათამდე. Ამ პერიოდის განმავლობაში უნდა ეცადეთ, თუ თქვენი ბავშვი არ გავიდეს მზეზე, არ მოხვდეს მზის ხივების ზემოქმედების ქვეშ, ვინაიდან ეს არის ყველაზე საშიში პერიოდი. Ანუ ქაჯაია გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.